გამარჯობა, მეგობრებო, მე ვარ ამიკო. დღეს შემოგთავაზებ Brawl Stars. მეგობრებო, თქვენ გადასაწყვეტი იქნება, როლო ჩართო თუ დუო შაუდაუნი. მომწერთ კომენტარი. მეგობრებო, მე დავაგდე გუშინ პრემი. ეხლა გადავწყვიტო დროებული ნანით თუ პემით. Моди пеми იყოს. Ара, подишт нани. Нани майнц злиерия. Дღე солос ვითამაშებთ. Рекобрево. Ай чавтет ეს რუკა არის ძალიან მაგარი. Сум балахებია. Да кайта самалия. Бум. Бум. Да. Ой, мне кобре по санцу харот манклес. Кобре вот зимкав нани. Кушин, албат гечорнибат Габриэли. Габриэль тан ერთად ავიყვანე 20-ზე. Да, давай. არ გვინდა ის 20 რანკიანი პრემია ვხოთ სოლო შაუდაუნზე. აა ერთზე მაგნისია და ხოდი მეგობრებო, დუო შაუდაუნზე ჩართოთ. მაპს ჩართავ და დაგიბრუნდებით. მეგობრებო, მაპი ჩავთეთ. ვა და ორი პემი. რა კარგია, ორი პემი. ძალიან მაგარია. თან რა მაგარია პემები. მეცადეთ მეგობრებო, რომ ყველაზე ბევრ დარტყმას პემი აკეთებს. იმიტომ რომ უთებს სამ დარტყმას შეხსნის და შედაც ძლიერი მოთამაშია. სუპერებში ყველაზე მაგარია. მაგრამ მაინც ნანის უოთ შეედრება. სუპერია, დადგის ენა. როდის მეგობრებო? ხოა. აუ, პრიმოიスキ. აკეთი ქით შუპა, შუაშია კუპა. აგე მეგობრებო, ქუთი უნდა გავხსნა, მედია ადამიანი. მაგრამ არა, აი, მეგობრებო, ზუსტად აი ამ ბოქსში გავხსენი. ჩემი გვარი 1000 რაღაც თას 1500 თასია. და მანი ყავს, სერჯი ყავს და მე აჰა. პემი. და ყველა მისტიკ ბრაულერი. ო ეხლა ავიღებ მე ბულს და ჩავთავ ბულს. მეგობრებო, ბული აკვირდა. ერთ პრიმოს არის. თან ჩავთოთ სოლო არა. აუ. ეხლა. ეხლა იმედია მოვიგებ. სათვალიგებ ამ ტურს, იმიტომ რომ წითელი რობოტები არის ყველაზე ძლიერი. მაგრამ დღეს ვეხსები, რომ თქვენთვის გავიმარჯვა. მედი ამისტიკ ბრაულერ შეგხვდებოდა, მაგრამ არა. ჯინი არის ამ თამაშში ძალიან მაგარი და სპრაუტი. და დაინამაიკი. ხო, დაინამაიკი. ოღონდ თუ ისე რა ქვია, იმას საერთოდ ხო რა ქვია?
სპრაუტთან ერთად. და სერჯი კიდე. ყველაზე მაგრები სერჯი და ეგენი არიან. ამ თამაში, იმიტომ რომ სერჯი ისედაც დიდი დარტყმით არის მაგარი. დავაი ბრა, ყოჩა, ძმარო. მეგობრებო, გაგაბრაზებთ, ძმარო დაუძახეთ, ძმაო არ დაუძახოთ. აი ბოლომდე შევეჯიბე, ახლა თქვენი დროა. დიდხანს ველოდი, ან ზუმღელებს ვერ გიწეროდი. ტუკ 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 ბუმ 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 ბიმ ბუმ ბუმ ბიმ ბუმ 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 ბუმ. მეგობრებო, არფა თქვენ საინახეთ. ის ბოტკია ვაყირავით, მაგრამ პატარებმა შეგვიშალეს ხელი. ეხლა ალბათ აინახით, რომ ჩემი ვიღაცას ჩემი მოწვევა უნდა და მაგრამ არ მოიწვიე, რადგან ამაზე მაგნესია და ამაზე უნდა შევასრულო მისია. მეგობრებო, მთელი გულით ველოდები. ბრავო, ის ბოტის დავაგდებ მაქს ან ჯინს ან კიდე სენდის. ძალიან მინდა რომ დავაგდო. ჩოლებრივ ბრაულერებიც იცენაკლებად მინდა, ვიდრე სერჯი და სენდი. მაგრამ ჩემი მეგობარი მეუნება შენგონიო მაგარიო სენდიო. არა და მეგობრებო, თქვენ თვითონ აღიარეთ, სენდი ხო მაგარი ბრაულერია. ერთ პრიმო არის ამ თამაში პირველი, იმიტომ რომ ძლიერია, ძლიერ დარტყმები აქვს და სწრაფად ეფშება სიცოცხლე. სიცოცხლე რა, ბევრი სიცოცხლე აქვს. დავაი, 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 კოლტი, კოლტი, კოლტი. შენგენ არ ყოლტ, დავაი, დაცხეთ, არ გაგვიტეხონ. წავაგეთ, აუ, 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 ჭირდები ახლა. მეგობრებო. ჩაგვეშხამა ყველაფერი, აუ, გაუთიშოთ ხმა. ხო, მინდა მეგობრებო, ეს ვიდეო იყოს 10 წუთიანი, არა თუ 20 და 29 წუთიანი. ვაუ. მეგობრებო, სა არა ვქცა. აპ, ემირო. ჩემი მეგობარია გამბრიელი. ეხლა ვიწვევ. ოღონდ მეორე აპრილი ჩემი კლასელი. ის ჩემზე უფროსია, ვინც ვიდეოებს იღებს. მეგობრებო, დალაიქეთ და კომენტარეთ და გააზიარეთ ვიდეო. გამიმატეა ხმა, გამიტიშა. მონაკალმა ხმა გამიტიშა. მეგობრებო, აი აქამდე მინდა რომ მივიდე. ნახეთ ახლა. ნახეთ. ეს ხაზამ ჩემი. აჰა. განსაც მოგიწვი. აბარა აკაცები ყავს. კი, მიყავს. მეც პემი. ხიდაგებრი ორი პენი დღეს ისულ ეს იყო. ლინკი აღწერაში იქნება. დალაიქეთ და კომენტარეთ და გააზიარეთ ჩემი ვიდეო და დაგავიწყდეთ გაბრიელის ვიდეოც, გააზიარეთ გაბრიელი ბრავსარსი. კარგად მეგობრებო, დღეს გადავიღებ პაპჯზე კვიპებით.
კარგად.